მოგესალმებით ყველას, თქვენ მოხვდეთ ჩემ სახლზე. 24-ში არის აღდგომა, ამიტომ გადავწყვიტე რომ ერთი კვირით ადრე დამეთესა ჯეჯილი. Და დიდი იმედი მაქვს რომ მალე ამოვა. 4 შაბათს დედა დაიწყებს პასკების გაკეთებას, ხოლო წესელ პარასკევს უკვე შევღებავთ კვერცს. ძალიან მიყვარს ეს მომზადების პროცესები და გადავწყვიტე რომ თქვენთვისაც გამეზიარებია თუ როგორ მომზადები და ასევე აღდგომის დღეს მივდივარ გურიაში. რადგან გურიაში უკვე ტრადიციად ჩამოყალიბდა უკვე მრავალი წელი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ლელობურთი და აუცილებლად მოგიყვებით ლელობურთის შესახებ ძალიან მნიშვნელოვან დეტალებს და მის ისტორიას თუ როგორ დაიწყო, ვფიქრობ რომ ეს თქვენთვის საინტერესო იქნება. მოკლედ, ჯეჯილი უკვე დავთესე. ახლა კი რამოდენიმე დღე დავოლოდოთ მის გაზრდას. აუცილებლად დარჩით ჩემთან ერთად და ვიდეოს უყურეთ ბოლომდე. მეგობრებო, ახლა მივდივარ ეკლესიაში, დიდი ხუთშაბათია, აი სამთელიც. და ლოცვას დავესწრები. მოკლედ მეგობრებო, უკვე ვართ გზაში და მივდივარ სოფლისკენ. მოკლედ ახლა ჩამოვედით ყველან ჭუჩი, მაგრამ ჩემადამ დაინახა საქანელა და რა თქმა უნდა მოგვიწია ცოტა ხნით დარჩენა. ცოტა ხანს იკატავებს და შემდეგ უკვე წავალთ. უკვე ჩამოვედით, ახლა სახლში ვართ. დავლაგდებით, დავისვენებთ და ყოველ კვირას უკვე ჩაგერთვებით. მოკლედ, ახლა გავიოთ უკვე. მივდივართ იმ ადგილას, სადაც ამზადებენ ბურთს. ბურთი იკერება ყველა წელიწად და მისი მასა დაახლოებით არის 16 კილო და არის ტყავისგან შეკერილი. ქვიშა იყრება ბურთში რომ გამძიმდეს. და სათამაშო რთული როლია. 16 კილოგრამი უნდა იყოს. ამისთვის ვამძიმებ რომ მოუხერხებელი იყოს, აბა რომელი ბრძოლა არის ადვილი? აგი მითხარ. ომია ფაქტიურად, ომი. კარა 16 კილოგრამი არ გახდება, მანამ არ დავანებებ თავს ჯოკი ტენი და ფაშინელი ომი მიმდინარეობს. თაც მათა ომი მიმდინარეობს. მევიდა უკრაინელი ხალხის საზრდელო შეხვედრაზე. და მე თუ ისინი თავს იცავენ. ხან დიადიო და ხან მეგარი. მე მესოდება ორივე მხარე. და რატო? იმიტომ რომ ერთი დედის შვილების ხდება და მეორე დედის შვილების ხდება. საერთოდ ომი არის ადამიანების ის ყველაზე დიდი განსაცდელი, რაც ქვეყანაზე არსებობს.
ადამიანებმა, ადგილობრივმა მოსახლეობამ მოიფიქრა, რომ ეს თამაში, ამ თამაშისთვის ინტერესი მიეცა. ეს ინტერესი იყო ის, რომ ბურთი ავარდილიყო მიცვალებულებისთვის. დღევანდელ დღემდე 28 წელიწადია უკვე და ბურთი ვარდება მიცვალებულების სულებისთვის. დღეს ორი მიცვალებული ღებულობს მონაწილეობას ამაში. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ რომელიმე მიცვალებული დაგვავისდეს. მე მინდა ყველა მიცვალებული საძილოს შევსვა ამათი თამადობით. მერცო აცხოვნე ჩვენი მიცვალებულები, სამართალს დაამკვიდრე, შეეწიე მას და სათავსასუფეოში გაუმზადე გზა. მე მინდა ყველა ის ქართველი დავლოცო, რომელიც იგიმზუს ამსოთში და გამოხატავს თავის სოლიდარობას უკრაინის მიმართ. ამინ. ლელობურთი აღდგომა დღეს ტრადიცია, რომელიც გურიაში, სოფელ შუხუთში, 5 საათზე მამა საბა 16 კილოიან ბურთს აგდებს და სოფლის ორი მხარე, ზემო და ქვემო შუხუთი ერთმანეთს ეტაკება. ზემო და ქვემოთ არის ხელები და გამოიმარჯვებს ის გუნდი, რომელიც შეძლებს და თავის ხელზე გადაათრევს ბურთს. ეს არის ქვემოში ქუჩის ხელე და მაგალითად ქვემოში ქუჩა რომ მოიგოს, ბურთი უნდა ჩააგდოს თავიანთ ხელში. და ასევე ანალოგიურად ხდება ზემოში ქუჩის შემთხვევაშიც. მოკლედ მეგობრებო, უკვე 5 საათი ხდება და იწყება ლელობურთი. ჩვენც უკვე ვემზადებით, მე თითქმის უკვე მზად ვარ. ახლა დაამთავრეთ ხმების გაკეთება. ჩემებს დავალოდებით და გავწელზე მეტია ბურთის აგდების პატივი სოფლის ეკლესიის წინამძღვარ დეკანოს საბას აქვს. ტრადიციულად ის დილით მიცვალებულთა პანაშვიდს ატარებს და ბურთს ეკლესიაში ინახავს საღამოს 5 საათამდე. 5 საათი კი ეს არის თამაშის დაწყების უცვლელი დრო. სწორედ ახლა 5 საათი ხდება. სულ რამოდენიმე წუთში გაისმება თოფის გასროლის ხმა, ბურთი ავარდება და თამაში დაიწყება. გურულები 1854 წლის შუხუთ ფერდის ბრძოლას უკავშირებენ. ისტორიულ ბრძოლაში, რომელიც ნიგოითის ბრძოლის სახელით არის ცნობილი და რომელიც რუსეთ-თურქეთის ომის დროს 1854 წელს გაიმართა. ლელო გაზაფხულზე, აღდგომის დღესასწაულზე, ყოველ წელს ცაცხვების ქვეშ იმართება. დაუზუსტებელი ინფორმაციის გამო რთულია ვთქვათ, თუ რამდენ საუკუნეს მოიცავს ეს თამაში, მაგრამ ფაქტია, რომ გურულებმა მოახერხეს დღემდე შეენარჩუნებინათ ლელო ბურთი. რაც შეეხება ბურთის სასაფლაოზე მიტანას, ეს თავდაპირველად ტრადიციად არ არსებობდა. როგორც სოფლის მოსახლეობა ამბობს, 1974 წელს დამკვიდრდა ეს ტრადიციად, როცა პირველად მიიტანეს ბურთი ერთ-ერთი ადგილობრივი გარდაცვლილი პირის, ლელოს ცნობილი მოთამაშის საფლავზე. ეს თამაში წელს მოიგეს ქვემო შუხუთმა. მე კი ამით დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და გააქტიურეთ ზარისხელაკი, რადგან არ გამოტოვოთ ჩემი შემდეგი ვიდეოები. კარგად.